მოგესალმებით, ეტაშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოი ნასამაგი ზევარ, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ რუსულ კანონზე და მომავალ არჩევნებზე. გადაცემაში სტუმრად გვერდება სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების ისფედის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ლევან ნატროშვილი. მადლობა ბატონ ლევან, რომ გვერდობით. პირდაპირ მკითხო ბატონ ლევან, იმ რუსული კანონის მიღება არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე, რომელმაც დღეს ფაქტობრივად ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციას შექმნა ძალიან დიდი საფრთხე და ეს არ არის ეჭვის, არის დადასტურებული ფაქტი. არის ალბათ იმის საფუძველი, რომ თქვა გარკვეული დასკვნები გაკეთდეს, რა არის ამ კანონის რეალური მიზანი და ასე თქვა ეს მიღწევა იგეგმება ამ კანონით. აი, როგორიცაც თქვენი შეფასება პირველ რიგში და შემდეგ მოსვაგებთ. მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. რაც შეეხება კანონის მიზანს, მე მგონი უკვე არავისთვის არის დასამალი ეს მიზანი, იმიტომ რომ პირდაპირ ღიად კანონის ინიციატორები, ამ ქვეყნის პოლიტიკურ ხელმძღვანელობა და ლიდერები აცხადებენ ამის შესახებ, რომ მათი მიზანი არის რამდენიმე, პირველი ის, რომ ფაქტობრივად პარალიზება მოახდინონ სამხედრო საზოგადოების, მედია ორგანიზაციების, ანუ იმ ჯგუფების, რომლებიც მათი კონტროლის ქვეშ არ არიან დღეს ქვეყანაში და გარკვეულ საფრთხეს უქმნიან მათი აზრით. ეს ჯგუფები მათ ხელისუფლებას უქმნიან საფრთხეს, ხო? ამ შესახებ ღიად გაკეთდა განცხადებები და ამავე დროს ჩვენ ხედავთ, რომ ღია განცხადებები კეთდება ჩვენი დასავლელი პარტნიორების წინააღმდეგ. ფაქტობრივად ეს არის საბოტაჟი ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსის ცვლილება, რაც გამყარებულია ჩვენ კონსტიტუციით, მაგრამ ხედავთ, რომ პოლიტიკურ თანამდებობის პირები პირდაპირ ფაქტობრივად ლანძღავენ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომლებიც არიან ჩვენ ქვეყნის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის და უსაფრთხოების გარანტები. აი, ამ პარტნიორებს ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში შეურაცხყოფას აყენებენ და არ ითვალისწინებენ არანაირ აზრს, არანაირი საღი აზრი მათ, ასე ვთქვათ, არესმით და ერთ და იგივე სიმეორებენ, რომ ისინი ამ კანონს მაინც მიიღებენ, ხო? რაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა, არამხოლოდ იმ სუბიექტებისთვის, რომლებიც ხვდებიან ზოგადად ამ კანონის მოქმედების სფეროში და სამოქალაქო საზოგადოებისთვის და მედიისთვის, არამედ მთლიანად ქვეყნისთვის, ნებისმიერ მოქალაქისთვის. ეს არის ფაქტობრივად საბოტაჟი, ხო? ან ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის და ამას ხედავთ ჩვენ იმ დიდ დემონსტრაციებში, რაც უკვე თვეზე მეტია მიმდინარეობს ქვეყანაში. და ამცელად გაგრძელდება ეს პროტესტი, ხო? ყველა ადამიანი, ვინც გამოდის, იაზრებს, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის საფრთხეში და ბრძოლის გარეშე სამწუხაროდ არაფერი არ გამოვა. აი, თქვენც ძალიან ხაზგასმით აღნიშნეთ და ასევე ჩვენი პარტნიორებიც სხვა ქვეყნებიდან დასავლელი პარტნიორები ხაზგასმის ამბობენ, რომ ამ კანონის მიღებით თქვათ ქვეყანას აღარ უნდა ქონდეს ამბიცია, რომ გახდეს ევროატლანტიკური ოჯახის წევრი, ხო? აი, მოდის არჩევნები და ალბათ ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არჩევნებსაც უკავშირდება, ხო? ეს რუსული კანონის ასე მოულოდნელად ინიცირება თუ მოსალოდნელადაც. აი, გარდა იმისა, რომ თქვათ შესაძლოა ხელისუფლებას სურდეს თქვათ ძალაუფლების შენარჩუნება და არჩევნებში კვლავ გამარჯვება, აი თუ არის თქვათ რაიმე ეჭვის საფუძველი, რომ შეიძლება მათ ჰქონდეთ რაღაცა სხვა ინტერესი და სასწორზე იმაზე მეტი რამდენს, ვიდრე ეს არის არჩევნ უბრალოდ არჩევნებში გამარჯვება. სორი, რატო სურს თქვენი აზრით ხელისუფლებას ასეთ აშინებით ყველაფრის ფასად, მრავალწლიანი პარტნიორების დაკარგვის ფასად ამ კანონის მიღება? რა თქმა უნდა, აქ 100%-ით ვერ გვეცოდინება ზუსტი ინფორმაცია, ვერ გვექნება და სიმართლე რა არის, ამას 100%-ით ვერ ვიტყვით, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, ხომ, იმ განცხადებებიდან და ქმედებებიდან, რასაც ჩვენ ხედავთ მართველი გუნდის მხრიდან. მათი ანალიზის საფუძველზე შეგვიძლია გარკვეული დასკვნები გამოვიტანოთ, ხო? პირველ რიგში ხელისუფლების შენარჩუნების სურვილი ჯანსაღი სურვილია ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის და ამას, რა თქმა უნდა,
არავინ არ აკრიტიკებს, ყველას გვისმის, მაგრამ ხელისუფლების შენარჩუნება უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური ხერხებით და ქვეყნის მომავალი და განვითარება არ უნდა შეეწიროს მას, ხო? ანუ არ უნდა კიდოდეს ხელისუფლების შენარჩუნება რაღაც ამ ხალხო საზოგადოების განადგურებით, მედიის განადგურებით და ევროინტეგრაციის კუთხით ფაქტობრივად პერსპექტიულგვარი პერსპექტივის მოკლის ხარჯზე, ხო? შესაბამისად ეს სურვილი არ უნდა იყოს ასე თქვა გადაზრდილი რაღაც პარანოიაში საბოლოო ჯამში, ხო? და ეს ამწყობს ჩვენ ამას ვხედავთ, რომ რეალურად ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს მართლმა პარტიამ ყველაფრის ხარჯზე და ყველაფრისთვის ზადარი იგი ამისთვის. და მეორე საკითხი, რაც ასევე არანაკლებსაგან გაშვა, ეს არის რუსეთის ფაქტორი, ხო? ჩვენ გვესმის, რომ ეს გადაწყვეტილებები არ არის მხოლოდ ამ ხელისუფლების გადაწყვეტილება და ის გარკვეულწილად შეთანხმებულია, გარკვეულწილად მიღებულია ინსტრუქცია კრემლისგან, იმიტომ რომ უცნაური დამთხოვებია ჩვენს გარშემო თუ შევხედავთ ამ კანონის მიღება არა მარტო საქართველოში ხდება, არამედ მაგალითად მეზობელ ყირგიზეთში და იმ ქვეყნებში, სადაც რუსეთს ასე თუ ისე გავლენები აქვს გარკვეულწილად, ხო? აი ესეთი დამთხოვა, როგორც წესი, არ ხდება ხოლმე და ეს როგორც ჩანს, ეს არის რაღაც შეთანხმებული ქმედება საქართველოს ხელისუფლების და რუსეთის ხელისუფლების, რაც საბოლოო ჯამში შეიძლება ორივესთვის მათი აზრით ეს მომგებიანია, რომ ერთი მხრივ ხელისუფლება, ჩვენი ხელისუფლება შეინარჩუნებს ძალაუფლებას და მეორე მხრივ რუსეთისთვის, რომ უარ სიტყვეს ჩვენი ხელისუფლება ჩვენს ასე ვთქვათ დასავლური განვითარების გზაზე და ამით რაღაც მოექცევა მისი ორბიტის ქვეშ, ხო? რაღაც ბელარუსის სცენარი შეიძლება განვითარდეს საქართველოში. ეს ამ ყოველ შემთხვევაში როგორც შანს ჩაფიქრებული, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ საქართველო არ არის ბელარუსი, საქართველოში საზოგადოება გაცილებით უფრო განვითარებულია, თავისუფალია, არა ერთი ათეული წლის განმავლობაში ჩვენთან ავა თუ კარგად დემოკრატიული სისტემა არის, ხო? თავისუფლების კონძულები არსებობს. რუსლიერი სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ხო ძალიან ნათლად, აი შორის მედიას და რიგითი ადამიანებს, ხო? ჩვენ ხედავთ რამდენი ადამიანი გამოდის ქუჩაში და ასე მარტივი არ იქნება, რა თქმა უნდა, მათი გეგმების განხორციელება, ხო? ანუ ეს საკრული გეგმები რეალურად ჩვენ ქვეყნის მომავალს საფრთხეს უქმნის და აუცილებლად უნდა გავგეზროთ ეს ყველაფერი და გავაგრძელოთ ამისთვის ბრძოლა, რომ არ მოხდეს ეს ყველაფერი. ლევან, აი წინ არჩევნები, რაც აქამდე ტარდებოდა, მეტნაკლებად რომ შედარებით ნაკლები დარღვევები იყო და მოქალაქეებსაც ჰქონდათ ინფორმაცია იმ დარღვევების შესახებ, რაც მიუხედავად ყველაფრისა მაინც იყო სახეზე არჩევნებამდე და უშუალოდ არჩევნების დღესაც იყო იმ ორგანიზაციების დამსახურება, რომლებიც ამ არჩევნებს აკვირდებოდნენ, მათ შორის იყო, რა თქმა უნდა, ისპეტი, ხო? საინტერესო არის, აი იმ შემთხვევაში თუ კანონი საბოლოოდ მიიღეს და ამოქმედა ეს კანონი, რა იქნება თქვენი ორგანიზაციის ნაბიჯები, ან რა ხედვა გაქვთ ამ მხრივ, როგორ შეიძლება თქვა აღნიშნული კრიზისული ვითარების მართვა, ისე რომ არ დარჩეს არჩევნების დღე და წინასაარჩევნო პერიოდი დაკვირვების გარეშე, მონიტორინგის გარეშე და უშუალოდ, ხო, ასე ვთქვათ, არ მოხდეს ისე, რომ არჩევნები ჩატარდეს ფაქტობრივად ბრმაც, თვალდახუჭულ რეჟიმში, ხო, უშეშადრო ვთქვათ. კი ბატონო, ნებისმიერი დემოკრატიული არჩევნების, თავისუფალი, სამართლიანი, კონკურენტული არჩევნებისთვის დამახასიათებელი არის მათ შორის ის, რომ არჩევნებზე დაკვირვება არის სათანადოდ უზრუნველყოფილი, ასევე მედია არის ჩართული არჩევნებში გაშუქების კუთხით და კონტროლის კუთხით და რა თქმა უნდა ეს კანონი უქმნის საფრთხეს, რომ ეს დაკვირვების მექანიზმები გაცილებით უფრო სუსტი იყოს, ვიდრე აქამდე იყო. ჩვენ ამას ძალიან კარგად ვიაზრებთ და ამიტომ ჩვენ გეგმებში აუცილებლად შედის დაკვირვება არჩევნებზე, ან ვიცით რა თქმა უნდა იმის საშუალებას იმ ადამიანებს თუ ორგანიზაციებს, ვისაც სურთ ამ გამორიცხონ დამკვირვებლები ამ პროცესისგან, არ მიჩნევს საშუალებას, რომ ეს გეგმები განახორციელონ, ხო? შეიძლება ერთ-ერთი გეგმა მათ შორის ესეც არის, ხო, ამ კანონის მიღების, რომ რაღაცა მეტი დამკვირვებელი იყოს ამ არჩევნებზე და ჩვენ აუცილებლად ვაპირებთ, რომ დავაკვირდეთ არჩევნებს
რა ფორმით იქნება ეს დაკვირვება, რა თქმა უნდა, ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული. ამ ეტაპზე ეს კანონი, რომც საბოლოო შევიდეს ძალაში და მე ვფიქრობ, მაინც კიდევ არსებობს რესურსი, იმიტომ რომ შეიძლება არ იქნეს შესული აღსრულებული ეს კანონი, თუ ამოქმედა მაინც და აღსრულდა, ხო? მაინც არსებობს რესურსი არჩევნებზე დაკვირვების, მაგალითად, იმიტომ რომ არ არის პირდაპირ კავშირში საარჩევნო რეგისტრაციასთან, მაგალითად, ეს ახალი კანონი და შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ, რომ დავრეგისტრირდეთ, როგორც ვაკეთებთ ხოლმე საარჩევნო სადამკვირვებლო ორგანიზაცია და იგივე მეთოდოლოგიით, რაც გვაქვს მრავალი წლის განმავლობაში, დავაკვირდეთ. თუ ამის საშუალებას ვინმე ეცდება, რომ არ მოგვცეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრებთ, სხვადასხვა სცენარები გვაქვს გათვლილი და მოვფიქრებთ, რა ფორმით შეიძლება ამის გაკეთება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია ყველა ის ჯგუფები, რომლებიც აქამდე აკვირდებოდნენ არჩევნებს, იყვნენ ისევ ჩართულები ამ პროცესში და რაც უფრო მეტი იქნება ასეთი ჯგუფი, მიუკერძებელი და აკვირდებელი იქნება, თუ მეტია ორგანიზაცია, მით უკეთესი არის, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, გაზრდილია რისკები იმისა, რომ შეიძლება მანიპულაციების უფრო მაღალი საფრთხე არსებობდეს, როდესაც ხელისუფლება ფაქტობრივად უარს ამბობს კარგ სტანდარტებზე და დემოკრატიის კუთხით პრობლემებია, ხო? ამიტომ საფრთხები მაღალია და უფრო მეტი თვალი და უფრო მეტი პური გჭირდება, რომ მივადევნო თვალი ამ პროცესებს. აი, რუსული კანონის მიღების შემთხვევაში, აი, ჩვენ თავისუფალი ორგანიზაციები, დამოუკიდებელი ორგანიზაციები, როგორც მე ახსენეთ, ისე როგორც ჩვენი ორგანიზაცია საფრანგეთის კარიბჭე არაპირებს დარეგისტრირდეს ამ ღირსების შემნახველ რეესტრში. ბუნებრივია, რომ ვთქვა, თუ კი ორგანიზაციებს მოუწევთ, რომ დაჯარიმდნენ და შემდეგ ორგანიზაციას მოუწევს საერთოდ დაიხუროს, ეს ასე ვთქვათ, ორგანიზაციების დახურა არამხოლოდ არჩევნების დღემდე და არჩეულ არჩევნების დღეზე მოახდენს გავლენას ამ ორგანიზაციებს არარსებობა, არამედ გრძელ პერსპექტივაში ძალიან საფრთხეშემცველია, ხო, ქვეყნის ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების მიმდინარეობაზე. აი, როგორ ვითხრათ, თქვა, რა სურათი შეიძლება დაიხატოს მოკლე და გრძელ პერსპექტივაში, თუ კი მოხდება და დადგენილია, როდესაც საქართველოში დამოუკიდებელი და თავისუფალი ორგანიზაციები გაქრება. მე და გითხრათ, რომ ამ ეტაპზე ჩვენ ყველანი ორიენტირებული ვართ, რომ არ მივაღებინოთ ეს კანონი და არ ავამოქმედებინოთ ხელისუფლებას, ამაზე ვართ მთლიანად ფოკუსირებული, როგორც სამოქალაქო საზოგადოება, ესე მედია ორგანიზაციები, სხვადასხვა ჯგუფები თუ ინდივიდები, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროტესტში. თუმცა, რა თქმა უნდა, თუ მაინც მოხერხდა ეს და ამოქმედდა ეს კანონი, შემდეგ ერთად დავსვდებით და საერთო სტრატეგია შევიმუშავოთ, როგორ უნდა ვიმოქმედოთ. ის ერთი რამ ცადი რჩება, ისე რა თქმა უნდა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ამ ღირსების შემლახვა რეესტრში არ დავრეგისტრირდებით, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვართ არავის უცხოური ძალის ინტერესების გამბარებელი, მით უმეტეს ჩვენ ქვეყანას ვემსახურებით, მაგრამ ვფიქრებ იმ გზებს, როგორ შეიძლება ეს შეუთავსოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმიანობა ამ ყველაფერს. ამიტომ ამ ეტაპზე რთულია რამე კონკრეტული თქვათ, გვექნება სასაუბრო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც ახლა ვართ ერთიანები და ვამბობთ, რომ არ დავრეგისტრირდებით ამ რეესტრში, ასეთივე ერთიანები ვიყოთ საომალოდ, რაზეც შევთანხმდებით იმაზე, თუ როგორ გავაგრძელებთ ოპერირებას, ხო? ან ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას და დახურვას, ხო, როგორც არის ეს ჩაფიქრებული, ვეცდებით ვიბრძოლოთ ბოლომდე, რომ საქართველოში როგორც მედია ორგანიზაციები, ისე სამოქალაქო ორგანიზაციები ფუნქციონირებდნენ და გააგრძელონ მუშაობა, სანამ შეიძლება ამის გაკეთებას, და უცებლად იქნება ამაზე ერთიანი მიდგომა, ერთიანი სტრატეგია, ვინაიდან ერთიანობის გარეშე რა თქმა უნდა რთული იქნება, რომ შევინარჩუნოთ ჩვენ ის პოზიციები, რაც ახლა გვაქვს, ხო? აუცილებელია ერთიანი მიდგომა, იმიტომ რომ დაქსაქსული თუ იქნებით და სხვადასხვა გაწოლებას მივიღებთ, უფრო მარტივი იქნება ჩვენი განადგურება. ისე როგორც აი წინარჩუნების შემთხვევაში, ერთხაც ძალიან აქტიური დისკუსია მიმდინარეობს, რომ საჭიროა მაქსიმალურად მეტი არჩეული მივიდეს საარჩევნო ბანზე და დააფიქსიროს თავისი დამოუკიდებელი თავისუფალი აზრი. იმ პირობის მოცემულობის გათვალისწინებით, რომ საქართველოში ძალიან ძიმე სტატისტიკა არის
იმ ქვეყნის გარეთ არსებულ ყოფილი მოქალაქეების კულტურა თუნა ემიგრანტებს. მათ დიდ უმრავლესობას ასე ვთქვათ არ აქვს საკონსულო აღრიცხვა გავლილი, არ აქვს ინფორმაცია თქვათ როგორ უნდა მოექცეს, როდესაც უცხოეთში არის და რუსულ საარჩევნოში მონაწილეობა. აი ამ მხრივ ხო არ ფიქრობთ რომ ცოტა მეტი სამუშაოა როგორც ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან, ისე არასამთავრობო სექტორის მხრიდან და სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. რა შეიძლება გაკეთდეს რომ მაქსიმალურად ინფორმირებული ყავდეს ემიგრანტები ქვეყნის გარეთ, რათა ისინი მოიწვიონ რა თქმა უნდა და დააფიქსირონ თავისი აზრი უბანს. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან გეგმატა. კი, მაღალი აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ ხომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვაკრიტიკებთ ხელისუფლებას და ფაქტობრივად ვცდილობთ, რომ მათი ეს ქმედებები რაღაცნაირად აღკვეთოთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც რომელიმე პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ მუშაობთ, ხო? ჩვენი ორგანიზაციის მთავარი მიზანი არის მიუკერძოებელი დაკვირვებით უზრუნველყოთ სამართლიანი, თავისუფალი და კონკურენტული არჩევნების ჩატარება. ხელი შეუწყოთ ამ პროცესს, ხო? აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არც ერთი პარტიის არც წინააღმდეგ, არც სასარგებლოდ არ მუშაობთ და არც ვაპირებთ გაკეთებას, გვაქვს პრეტენზია, რომ მარც მიუკერძოებელი ამ მიმართულებით და ეს არის ერთ-ერთი საკითხი ჩვენი მუშაობის მიმართულებაში, რომ გავზარდოთ აქტივობა მაქსიმალურად, რომ ლეგიტიმაცია უფრო მაღალი ჰქონდეს პარლამენტს. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არამარტო საქართველოს მთავარი პრობლემა არის ხოლმე სწორედ აი ახალგაზრდების ჩართულობა, მაგალითად არჩევნებში და მათი აქტივობა ამ ჯგუფებს არის ხოლმე შედარებით დაბალი სხვა საკვებრივ ჯგუფებთან შედარებით და აი ამ აქციემ ჩვენ დაგვანახა, რომ არჩევნების მიმართ და პოლიტიკის მიმართ, როგორც ჩანს, ახალგაზრდების დაინტერესება გაიზარდა და ძალიან კარგია, ხო? ერთი დადებითი რაც მოყვა ამ პროცესებს არის ეს, რომ მე მგონი გაცილებით მეტმა ახალგაზრდამ გაიაზრა საკუთარი როლი და უფრო მეტი ადამიანი მივა არჩევნებზე და დააფიქსირებს საკუთარ რას. რაც შეეხება დიასპორას, აქაც იგივე საკითხია. ჩვენ გვაქვს გარკვეული შეხება გარკვეულ ჯგუფებთან, სხვადასხვა ქვეყანაში ადამიანებთან და ხედავთ, რომ იქაც საკმაოდ გაზრდილია ინტერესი არჩევნებში მონაწილეობის. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ დავიწყეთ უკვე ახლა რაღაც საინფორმაციო კამპანიის წარმოება. ჰქონდა შეხვედრა მათ შორის, თქვა შვედეთში პირველი შეხვედრა გავმართეთ დიასპორასთან, რომ გაგოცნო ის ძირითადი საკითხები, რაც არის აქტუალური მათთვის. საინფორმაციო რგოლების მომზადებას ვაპირებთ და უკვე გაშვებულია ერთ-ერთი, თუმცა ეს სამწუხაროდ არ არის საკმარისი, მხოლოდ ჩვენი საქმიანობა. ამ მიმართულებით ვერ ხედავთ განსაკუთრებულად მნიშვნელოვან ნაბიჯებს სახელმწიფოს მხრიდან, აქ გულისხმობთ როგორც ვთქვათ თავობას და საგარეო საქმეთა სამინისტრო არის აქ წამყვანი ორგანიზაცია, ისე ცესკოს სამწუხაროდ. ვინაიდან ერთი პრობლემა არ არის დიასპორაში, ანუ ინფორმაციის ნაკლებობა არის რა თქმა უნდა ერთი პრობლემა და ამ მიმართულებით სამუშაო, მაგრამ კიდევ არსებობს რიგი პრობლემები და მათ შორის ის, რომ არასაკმარის რაოდენობა იხსნება საარჩევნო უბნების საზღვარგარეთ და ვერ ახერხებენ უბრალოდ სურვილის რო კონდეთ ადამიანებს, ვერ ახერხებენ ისინი არჩევნების დღეს მისვლას, იმიტომ რომ მაგალითად სხვა ქალაქში არიან და შესაძლოა ვერ აძლევენ ხმას, მაგრამ აი ამ მიმართულებით ჩვენ ვერაფერს ვერ ვშვებით. სამოქალაქო ორგანიზაციები, ეს სახელმწიფოს ნება უნდა არსებობდეს ამაზე, რომ მეტი უბანი გაიხსნას, თუ რამე შესაძლებელია კანონში შეცვალონ, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ეტაპზე ამას ვერ ხედავთ და დროც იმდენად ცირ რჩება უკვე, რომ არ გვაქვს იმედი, რომ ამ მიმართულებით რამე ნაბიჯი გადაიდგმება. ახლა აუცილებელი იქნება, რომ რამე მექანიზმები არსებობს დღემდე, ის იყოს მაქსიმალურად ათვისებული და ადამიანებმა მაქსიმალურად შეძლონ არსებული რეალობის გათვალისწინებით მივიდნენ საარჩევნო უბნებზე. თუმცა, როგორც გვეკითხარით, ამ დარჩენილი პრობლემების გამო, რა თქმა უნდა, სერიოზული ბარიერები არსებობს ამ მიმართულებით. მადლობა დიდი. მიუხედავად ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, ზავნილებისა, რომელიც საქართველოს მიმართ მოდის და ძალიან მძიმე მოლოდინების რაღაც რუსულმა შეიძლება ქვეყანას მოუტანა, შევინარჩუნოთ ოპტიმიზმი, რა თქმა უნდა, ეს ქვეყანა ჩვენია. წარმატებებს გისურვთ, ლევან, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევასწავლოთ, რომ საუბრობთ რუსეთ-ტარანზე და მომავალ არჩევნებზე, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების ისპედის აღმასრულებელ დირექტორის მონაწილესთან ერთად, ლევან ატოშთან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მადლობა ნახვამდის.
Thank you.